მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, როგორი იქნება ეს კვირა, როგორი იქნება ეს კვირა, თავისი პოზიტიური და ნეგატიური ასპექტებით. რა უნდა გავითვალისწინოთ, რასა უნდა ვიყოთ ფრთხილად. ნახოთ რა. ნახოთ. დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც ჩაფიქრებული აქვს რაღაცა აი ამ კვირაში, მისი ასრულება, აი ამ რაღაც ჩანაფიქრის განხორციელება, შეიძლება ის იყოს ფინანსური საკითხი, შეიძლება ის იყოს რაღაცა პირად საკითხებთან დაკავშირებული, შეიძლება ის იყოს ჯანმრთელობის თემა. ვნახოთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით როგორ ჩანს აი ეს კვირა თქვენთან მიმართებაში. ნახოთ ამ კვირის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ჯერ ვნახოთ პოზიტიური ასპექტები. როგორი ხასიათის იქნება მთელი კვირა, ნახოთ. ნახოთ, აბა. 1 2 3 თქვენთვის იშლება სალვადორ დალის ტარო. მითქვამს თქვენთვის, რომ სალვადორ დალის ტარო არის ძალიან ობიექტური, ძალიან ზუსტი, ძალიან მაგიური. აი ესეთი ტაროა, ნამდვილად ძალიან ინფორმაციული. ნახოთ, როგორ ხედავს აი ამ კვირას თქვენთან მიმართებაში. იქნება რაღაც სიტუაციების გართულება, ემოციური გარღვევა, ემოციური ნახეთ, ემოციური დამოკიდებულება თქვენი აი ამ სიტუაციებთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ გეშინიათ, ჩაანაცვლებს აი ამ სიტუაციას, აი ამ თქვენს დათრგუნულობას რაღაც კარგი ამბავი, კარგი ინფორმაცია. სამყაროდან მოდის დახმარება, როგორც წესი, საერთოდ განსაცდელის ჟამს სამყაროდან ძლიერდება დახმარება და სამყაროდან ძლიერდება დაკვირვებაც. თუ როგორ უნდა, როგორ გადავლახავთ ჩვენ აი ამ რაღაცა ბარიერს. აქ ჩანს მართლაც ბარიერი, რომელსაც ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ თქვენ. თუმცა ნერვიულობა და ემოციები ახლავს თან. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია: ცხრიანის კვერთხები. ეს არის სიტუაცია, როცა ფიქრობთ სიტუაციაში შეხვიდეთ თუ არა. მაგრამ აი ამ ფიქრში იცით, აი ამ ფიქრში შევიდე თუ არ შევიდე, თქვენ კარგავთ შანსებს. ამიტომ ამასთან დაკავშირებით ფრთხილად იყავით, ძვირფასი შანსი არ დაკარგოთ აი ამ რაღაც გადაჭარბებულ ფიქრებში. სანამ თქვენ რაღაცას მოიფიქრებთ, სანამ თქვენ რაღაცას მოისაზრებთ, შეიძლება ეს თქვენი გამარჯობა დარჩეს სხვას. ამიტომ დროულად გადაწყვიტეთ, დროულად გადადგით ნაბიჯი და დროულად მოიფიქრეთ, ასე ვთქვათ. ესეც კვირის აი ეს საკითხი. ვნახოთ ახლა როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციაში. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც შეიძლება თქვენ იყოთ. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ნერვიულობს თქვენზე, თქვენზე ეფიქრება. ბევრს ფიქრობს. თან ვერ გადაუწყვეტია, როგორ დაგეხმაროთ. არის ასეთი პიროვნება. რა მოიმოქმედოს? აი ნახეთ, აი ეს პიროვნება. ფიქრობს თქვენზე. თქვენკენ აქვს მთელი ყურადღება. ეს ხომ გახსოვთ ეს პრინციპი, სამყაროს დაუწერელი კანონი? საიტაც რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ინფორმაცია, ჩვენი ენერგია. აი ეს ადამიანი თავისი ენერგიით კვებავთ, თავისი ენერგიით გაძლიერებთ. მე არ ვიცი, ვინ არის ახლა ეს საჯარო გაშლა. თქვენ რომ პერსონალურად მიყურებდეთ ახლა აი ეს ონლაინში, როგორც პერსონალური ტაროს გაშლები იმართება ხოლმე, მაშინ მე შეგეკითხებოდი, ვინ შეიძლება იყოს ეს? თქვენი შეყვარებული თუ ოჯახის წევრი? ოჯახის წევრი, რომელიც თქვენზე ზრუნავს, რომელიც თქვენზე ფიქრობს და თქვენკენ გზავნის ამ ენერგიას. ნახეთ, მისი ფიქრები ჩანს.
და როგორ მოიქცეს არ იცის. Შეიძლება ითქვას, მაი ამ ფიქრებით არის ავად. Ავად არის აი ამ ფიქრებით. Მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ კეთილის სურველია და ის თავის ენერგიებს გინაწილებთ. Gazlierept, tavis energie, bit, udarok, argatihot, unda, surs, rog argatihot. Vnahotaba, ampirone, bis, damok, ide bule, bat, când smimart. Espirone, ba, araris, bedinieri. Martoa, martoa, da, epicri, bat, când zem. Nahot. Tisețe mna chans am situația asta n-a găsit și rebit sau baria momaval ai am cuirași, am cuirași ra situația cel bă dat realdes. Măcret, ertis hrib chans mama gaci, upro mama gaci, romelit zrunaust kvenze pic rebit, rom undarok argatihot, andros undat titkost kventan ahlos, andat kveni ragacnerat gipt hildebat, ai ragacnerat șorida, ragacna distanțiurat, kvenze pic rebat, tavisim pic rebit, mentalul donezet, stilul sunt agehmalot. Tisheț evna. Nahotaba misi dahmare baram denet gadgebat tkven. Misi dahmare ba. Cotarihos tkveni gznobebici chans. Ragaț ai acchans tikos pirat sagit hebzef sau prop tkveni gznobebici chans am pirone bis mimart. Gznobebi. Artkven hart skul grili am pirone bis mimart. Nahot echla chven ragagzeleba echneba am utirtubat tam. Sărto traur tirtoba este gada videți sfasa gitxe. Quiris prognozi, teli quiris prognozi. Rogor ganvitardeba movlenebi. Vnahot. Rogor ganvitardeba movlenebi ai amur tirtobasdan dakavshirebit. Vnahot. Ftishezevna chans isev da isev. Tkvenze chatsikluli adamiani, pikrebit. Chatsikluli, ai ragaze karmuli dzapi. Gagavshirebt energetikul, energoinformatsiul velit hart dagavshirebuli ertmanetan. Tnu tkvakt tkveni sakmianoba gamoshta, sogorc ragat samsakhuri gakt tkveni, tkveni sakmit hart dagavebuli, magram unda itsodet rom tkvenze pikrobs ai es adamiani. Mistvis sva aravin ar arsebobs. Es adamiani titkos avanqopurat chans ai ak ragat avadmqopurat, avadmqopurat. Kho, ase danacheni tkveni itsit uke rogor moiksevit mis mimart. Ekhla danacheni sakitqi. Quiris prognozi finanțeptan de cariera stand a gavșirebit. Quiris prognozi cariera stand finanțeptan de a gavșirebit. Visa ți-a interesat să-ți agitri. Cariera finanțebi. Nahot, quiras. Telic viris ca nu a luat și rogor chans. Dar om raiți su. Des informația. Vam nahot rastcve nu dai ți-o de ta ariți. Nahot. Picris doneze. Ragațați picrop, ragațați gegmaut. Acat ptișeț evna chans, nahet monetebi, monetebi, monetebi. Monetebtan dacă și repet ptișeț evna chans, da, ai moneta si cert helși. Materialuri, fața zrizit, ma copili icnebit, telicviris ganaloba și. Vnahot echla, visat sa sa martoșia cu sacme. Vnahot rogor chans. Rogor chans, am gvira și informația, visat sa sa martoșia cu sacme. Vnahot. Visat sa sa martoși ca cu țacme, vnahot. Rogor chans. Ak chans, musa martle gamoșta. Iba doamna, ce tare o simca țria. Magram perspectiva chans armate bisai. Visat sa sa martoși ca cu țacme. Sătkvenot gadați că depăi sakme ce mu cargo. Șeilipa ertreși iara, magram ramdeni metreși. Hoiți să se martor procese, mă rog, goriți, gadate, gadate, ben, gadate, ben, gadate, ben. Magram ac zogadat chans rom, argat chans, gamuna teba chans, da, perspectiva chans, tkveni, gamar trebi sam sa gitxi. Da, rače e heba tkveni mudave, iski, co ta rgos, da zara lepuli. Tkveni mudave, misac e dave bit. Ho, e ho, nahot, bankis, sabanko sakme, sabanko operacie bi. Visați gaut banktan sakme. Abam nahot. Rogor gagaharit bank im. Nahot. Ankvirashi.
როგორ გაგახარებთ ბანკი, შეიძლება იყოს რაღაც კრედიტით თანხის გამოტანა, ნუ რა ვიცი, რაღაც ოპერაციები ხომ არის ბანკში. Რაც გაინტერესებთ მოკლედ თქვენი საქმის დასაწყებად, აბა ნახოთ, როგორ გაგახარებთ ბანკი. Ნახოთ. Როგორ გაგახარებთ? Ნერვიულობა ჩანს თქვენი, აბა ნახოთ წინას რატო ნერვიულობთ? Როგორც შანს აი აქ ყოველი ეს კვირის კვირაში 7 დღეა ხო? 7 დღეა კვირაში და მინდა გითხრათ რომ აქ ყველა დღე არ იქნება თქვენთვის წარმატებული. Მოდით ნახოთ ორშაბათი დღე. ბანკთან დაკავშირებით როგორი იქნება? Banktan sakmis dajera rogori ikneba, randomne tsarmatebis momtani. Orshabati dghe, ibatono. Orshabati dghe kargi ikneba. Aba vnakhot samshabati. Samshabati dghe banktan molaparakebis sagetan dakavshirebit, rogori ikneba samshabati dghe. Ara, samshabati ar ikneba kargi. Daimakhsoret samshabati ara. Aba vnakhot 4 shabati dghe vnakhot. 4 shabati dghe rogori ikneba banktan molaparakebis tvis. Aba vnakhot molaparakebis chasatareblat rogori ikneba 4 shabati dghe. 4 shabati dghe kargi ikneba 4 shabati dghe. Zalyan kargi ikneba. Daimakhsoret ese igi 2 shabati dghe, 4 shabati dghe. 5 shabati dghe vnakhot. 5 shabati dghe rogori ikneba banktan musalaparakeblat. Tken saketil dgheot nakhot, rogor ikneba 5 shabati dghe. 5 shabati dghe ikneba nervebis damtsqveti da argindat. Nu etsdebit, nu rapers, upro nervebis damtsqveti ikneba. Nerve rogor gitkhrat, emotsiuri dghe ikneba banktan, sheileba ragats tsinaghdegoba shekhvdet, tsinaghdegoba. Tsinaghdegoba shekhvdet banktan. Aba nakhot paraskevi dghe, paraskevi banktan. Molaparakebistvis paraskevi dghe. Paraskevi dghe ak chans pirikit rogori situatsia itsit rom tavi sheikavot paraskevsats bevri laparakisgan da saetot paraskev dghes tken sakmeze ari laparakot. Paraskev dghes tken sakmeze ari laparakot, kho? Daimakhsoret ai ese. Da shabat kviras kide dasvenebis dgheebia. Ai ese. Daimakhsoret albat shaizeret, kho? Ai es dgheebi. Კეთილი. ახლა ჯანმრთელობის თემა ვნახოთ. მთელი კვირის განმავლობაში როგორ ხედავთ თქვენს ჯანმრთელობას, ვისაც გაინტერესებთ ვნახოთ აბა. თქვენი ჯანმრთელობა. ნახეთ, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ნერვიულობა გაქვთ თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ ღვთისშეწევნა გაქვთ და აგრეთვე ახალი ამბავი, ძალიან კარგი ამბავი, როგორც მახარობელი მერცხალი რაღაც. აი ესეთ კარგ ამბავს გაიგებთ და ძალიან გაგეხარდებათ. Ასე რომ შემოკარგებო. Ზოგადად მთელი კვირა ძალიან მშვიდობიანი და კარგი ჩანს. Და მოდით ნახოთ მაინც თქვენი ჩანაფიქრი მთელი კვირის განმავლობაში. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ კვირაში. რასაც თქვენ გეგმავთ ამ კვირაში, ნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც გეგმავთ ამ კვირაში. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ფიქრი გმართებთ, იმიტომ რომ შეცდომა არ დაუშვათ. როგორც გითხარით, გაითვალისწინეთ აი ეს რჩევები, რაც ამოვიდა ტაროში და იმოქმედეთ იმის მიხედვით. თქვენ უკვე ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით საჭიროა რომ დაფიქრდეთ, სანამ ნაბიჯს გადადგავთ. Ai ragaț ai ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Არც ის ჩანს რომ დაუშვათ ასრულდება თქვენი ჩანაფიქრი ამ კვირაში და არც ის ჩანს რომ თქვათ არასრულდება. Უბრალოდ დაფიქრდით. Გადაფასება მოახდინეთ ამ თქვენს ჩანაფიქრში, რამდენად არის თქვენი და რამდენად გიღირთ.
am ceana picris განხორციელება. Აი რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა რომ მისმინეთ თავიდან ბოლომდე. Ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს და ვინც ხარ სტუმრის სტატუსით შემოსული. Უღრმესი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeureb 599577343. Damirekit, dami mesijet, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ რომელი აპლიკაციაც გინდათ, აი ესე დავთქვათ დრო და ვისაუბროთ თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე შეკითხვებზე. დასვავთ ტაროსთან შეკითხვებს და მე ვიქნები როგორც შუამავალი, ისე ამოვიღებ არკანს და გავშიფრავ თქვენს თვალწინ. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurod jamvteloba, bedinireba, kargat qopna da khti shetsevna konodet. Momoval shekhvedramde.